Россияне, которые едут с туризмом, со всеми хорошими намерениями, делают бизнес, мы очень приветствуем. Приезжайте вы. Да еще которые едут на туризм, со всеми. Часто ездят, нет? Сейчас хотя бы виза не нужна. Нет, наоборот, надо, чтобы почаще ездили другие. Добро пожаловать. Ყველა სასტუმროები სავსე რუსი ტურისტები. ჩვენთვის არის რუსეთთან ურთიერთობა სახალხო დიპლომატია ეს არის, რომ აქ გადმოვა 100,000-ობით რუსი, აი მარტო ამ სასტუმროს გულისთვის. რუსეთთან მიმართებაშიც შეგახსენებთ, რომ მხარი დაუჭირეთ მის გაწევრიანებას მსოფლიო სავაჭრო ორგანიზაციაში. სამხრივად დავაწესეთ უვიზო მიმოსვლა რუსეთის მოქალაქეებთან. ეს საქართველოს მხრიდან რუსეთის მოქალაქეებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილი იყო. რუსეთის რიტორიკულად გაღიზიანების მე საერთოდ არა ვარ მომხრე, რომ მართლა ყველა ონიშენკოს განცხადებაზე გამოვიდეს პრემიერი ან თუნდაც საგარეო საქმეთა მინისტრი და ილანძღოს რაც უდები არიან რუსეთში. ჩვენი მხრიდან გახსნილია სავიზო რეჟიმი, ჩვენ მივესალმებით მხოლოდ რუს ტურისტებს. ბიზნეს არანაირი პრობლემა არ შექმნია და ციფრებს რო შეხედოთ, მინდა გითხრათ, რომ გაიზარდა კიდევაც ვაჭრობა რუსეთსა და საქართველოს კი დამსხვილი ბრუნვაა. ჩვენ ვართ გახსნილები რუსეთთან ურთიერთობისთვის, ჩვენ პირიქით არანაირი პრობლემა არ აქვს. საქართველოში მოღვაწე სახელმწიფო კომპანია როგორიც არის VTB ბანკი, ისეთივე როგორიც არის RAO-ი და ასე შემდეგ, ძალიან აქტიური ინვესტიციებს ახორციელებენ და ასე ვთქვათ, ფულის ასე ვთქვათ, სუნი არ უდის, ნებისმიერი ინვესტიცია კაპიტალი საქართველოში არის მისასალმებელი. პრობლემა ყოფილა თურმე ის, რომ გასულ წლებში რუსულ კომპანიებზე მოხდაო რაღაც აქტივების გაყიდვა. და რა პრობლემა არის ეს, ვინმე მოდეს მეთქვა ჩვენი მხრიდან რომ რაღაც პრობლემა არის რუსულ კომპანიებზე გაყიდვა. რუსეთის ბაზარს გახსნილს. როგორ ფიქრობთ, უნდა დაბრუნდეს თუ არა ქართული პროდუქცია ამ ბაზარზე, ბატონო ზურა? ნუ ცხადია თუ ბაზარი გაიხსნება, მე მგონი ნებისმიერ შემთხვევაში პოზიტივი იქნება და ქართული პროდუქცია თუ დაბრუნდება, ჩვენთვის ეს ეკონომიკურად ძალიან მომგებიანი იქნება. Люба Успенская დამიჯდა და დამიწყა თავისი მივხვდი რა არის რუსი რესპონდენტი გახსნილი თავისუფალი ნახავს პირველ გადაცემაში, ჩემაშუმა აიღო უმატურმანისგან ინტერვიუ, სულ სხვანაირია, იმიტომ რომ რუსეთში ცხოვრობს სხვა გალაქტიკა, სხვა მასშტაბები. საერთოდ ყველა ასეთ მოქმედების უკან მე მიყვარს ხოლმე დავინახო გარკვეული ჯანსაღი ეკონომიკური ინტერესი რა. და ეს არის ხოლმე კარგი ის, რომ ქართული ღვინო გავა რუსეთზე და ამით ვიღაც ქართველი გლეხი აქ ფულს იშოვის რუსეთის ბაზარზე თუ ამას ეს მოყვება მეც ვიდრე დღეს შოულობს, ეს ნიშნავს რომ ეს არის კარგი.